როცა შვილები ფანჯარასთან ელიან მამებს. ღმერთო, მითხარი, მე ქუჩაში რა მინდა მაშ. მითხარი, სანამ თვითონ ვიტყვი და დავიამებ ამ ტკივილს, წვრილი ქრიზანთემა იხევა ქარში. მე ისევ მარტო, ისევ ჩუმად, ღმერთო, ხმა გამი. როცა მამები ბრუნდებიან საღამო სახლში, როცა შვილები ფანჯარასთან ელიან მამებს. მა, იწერება ლექსები ას. თითქოს ჭერინა ღვთის მადლი ჟონავს. დგას საწმყო ჩემი ფიქრებით სავსე შენს მომავალზე. შეგიკრავს ზონას ფეხსაცმელზე და აგიყვან ხელში. მაშინ ყოველთვის წვდებოდი ჩემს მხრებს. ამ მხრებს, რომლებსაც აწყვია ქეშად ვალაუვალი დღეები, ფეხი. სახსრებში, ძვლებში, იზღამეები. რომელთაც თვითონ ტეხტი და მამა. მიწევს თამაში ბედნიერების, მაშინ როდესაც ცხოვრება დრამას თავაზობს, მხოლოდ შემნაენ კაცებს. ვინც ნაპირზე არ გამოივიდა. მე ვინ ვარ, ჯვარზე უფალი აცვის. მა არ გამობის, რომ კარგად ვიყო. დროს ზედაპირულ ტკივილებს არჩევს. სიღრმეში მუდამ ცხელია, ლავა. მინდა გჯეროდეს, რომ შენთან დავრჩი. მაშინ როდესაც აქედან წავა. ილაპარაკო. მა, რაც უნდათ ილაპარაკო. დავრჩი ისეთად, როგორც თავი წარმომედგინა. ხოლო გარშემო შეიცვალა მთელი ქალაქი და არ მადარდებ დღეს, რომ გული ისევ მეტკინა. მე მანდ გულეს ცარიელი შენი ოთახი. მამე შენს გარდა ტკევილისთვის აღარ ვიმეტებ არავის. მათ ვინც მოინდომეს ერთად, მომნახეს და სათითაოდ დამიმსხვრიეს ყველა იმედი. მა ახლა ბოლო წუთებია დეკემბრის, თოვლი, არათოს ცივა, სხვანაირი ფერი აქვთ ღრუბლებს. შენ პატარა ხარ, შენთან თეთრი თითქები მოვლენ სიზმარში, როცა დაიძინებ ტკბილა. მე უბრად ვარ მამა ამდი ცხოვრებასთან, ახირებული. ხასიათი მაქვს, ასეთი ვარ, შენ ახარ ტკიპა, როცა მეკრობი მკერდზე მაშინ, გამიტბი გული. მამა, თარიღო ჩემი სისხლი, რაც ამოხრიფეს. ამ ძარღვებიდან დავგრძნობ, ხვდები, ბოლომდე გავლე. და გეფერები, გეფერები, ყველაზე თბილა. წმინდაო ღმერთო, ღვთისმშობელო მარია, მავე. მე არაფერი, დამილოცე პატარა შვილი.